ვარდება თუ არა ვაშლი თხის განშორს, ანუ დღეს მინდა ვისაუბრო გენეტიკურ ნაწილზე და დავსვა შემდეგი კითხვა, გვანენ თუ არა მშობლების შვილებს, რაც საბოლოო ჯამში ანალიზის უფრო მაღალ დონეზე კრავს რაღაც გარკვეულ საზოგადოებრივ ჯგუფს, რაც მერე საბოლოო ჯამში კიდევ უფრო ანალიზის უფრო ზოგად დონეზე ქმნის მაგალითად AIDS და AIDS-თვის დამახასიათებელ თვისებებს. ამ შემთხვევაში ეს საკითხი მინდა დავუკავშირო აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონს და ყურადღება გავამახვილო ერთ კონკრეტულ საკითხზე. ზოგადად კომენტარების გამოტანა ამ საკითხთან დაკავშირებით არ მიყვარს, როდესაც აფხაზეთის მხარეზე ვსაუბრობ მთლიანად და იქ დასახლებულ მრავალ სხვადასხვა წარმოშობის ადამიანზე, ზოგადად ქართული საზოგადოება ყოველთვის ტოლერანტული იყო და ყოველთვის მრავალ ეთნიკური იყო წარმომადგენლობითი თვალსაზრისით. და როდესაც ვსაუბრობ ხოლმე ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ხშირად ხდება ხოლმე კომენტარები, როდესაც რომელიც არის შემდეგი შინაარსის. ხშირად ვიხსენებთ ხოლმე აფხაზეთის ომს და რასაკვირველია, ყოველთვის უნდა გავიხსენოთ და კიდევ საკმაოდ ისეთ ხშირად არ გვახსენდება, კიდევ უფრო ხშირად უნდა გავიხსენოთ, მაგრამ როდესაც ვსაუბრობ ხოლმე უფრო რაღაც ჩვენი ტერიტორიების დაბრუნებაზე და როდესაც ვსაუბრობ სამართლიანობის აღდგენაზე, ხდება ხოლმე შემდეგი ტიპის კომენტარები, რომ მახსენებენ იმ უბედურებებს, რაც საქართველოს მოქალაქეებს ქართულ ხალხს გადაგვატანინეს. ეს არის უმძიმესი შემთხვევა და ეხლა უშუალოდ კაცობრიობის წინაშე ჩადენილ დანაშაულებზე რო არ გავამახვილო ყურადღება და იმ არაადამიანურ მოპყრობებზე, რაც ჩაატარეს მესამე ძალის რუსეთის დახმარებით, როგორც იყო მაგალითად ქართველი ადამიანების თავებით უშუალოდ გორების აშენება და აღარ ჩავალ არაადამიანური მოპყრობის მწვერვალებზე, რაღაცა ზიდა აი რაღაც იმ დონის მიაღწიეს, რომლის იქითაც უკვე სრულად წარმოსადგენია თუ კიდევ რამე არსებობს. ნამდვილად ეს არის უდიდესი ტრავმა, ეს არის ეროვნული ტრავმა, რომელიც მოგვაყენეს და არსებობს რაღაცეები, რომელსაც კონფლიქტოლოგიაში მიიჩნევა 40 წელი, რომ ეს ტრავმები გადახარშა, მაგრამ 40 წელი კი არა, არც ალბათ შეიძლება 40 საუკუნე არ გვეყოს იმ დღის ტრავმის გადასახარშად. მაგრამ აქ ჩნდება მეორე საკითხი. აი მე მაგალითად ჩემპიონად მაგალითზე მინდა მოგიყვეთ, აი მამაჩემი არის აფხაზეთის ომის ვეტერანი. ბიძა ჩემი აფხაზეთის ომიდან არ დაბრუნებულა და ჩვენ მას დღემდე ველოდებით. და წარმოგიდგენთ, როცა უბრალოდ ამ სიტუაციაში იზრდები, ამ ოჯახში იზრდები, ალბათ წარმოგიდგენიათ აფხაზეთის ომის მიმართ, არააფხაზი ქართველების მიმართ, რუსეთის მიმართ რა დამოკიდებულებები გიყალიბდება, იგივე ოსების მიმართ რა დამოკიდებულებები შეიძლება გიყალიბდებოდეს. უბრალოდ ვიაზრებ, რომ ეს მოვლენა უნდა შემოისაზღვროს რაღაც გარკვეული დროითი პერიოდით, რომელიც იყო იმ თაობამ ეს ყველაფერი ჩაიდინა. და უბრალოდ უნდა შემოისაზღვროს დროის ამ ფაქტორით. როდესაც ჩვენ ვაპირებთ წინ გახედვას, როდესაც ჩვენ გვსურს რომ დავუბრუნდეთ ჩვენ სახლში, აქაც სახლსაღად ნათელია, რომ არავის არ გვსურს გენოციდით დაბრუნება, იმ გენოციდით, რაც ჩვენს მოსახლეობას თავის სახლში მოუწყეს, ჩვენ არ გვსურს, რომ ეს ქვეყანა მათაც ეკუთვნით და იმ ადამიანების თავმოყრებსაც ეკუთვნით, იმიტომ რომ ისინი დაიბადნენ საქართველოს ტერიტორიაზე და შესაბამისად მათ შვილებსაც ეკუთვნით ეს ქვეყანა. შესაბამისად, თუ არ შემოსაზღვრავთ აი ამ ეროვნულ ტრაგედიას იმ წლებით და იმ თვეებით და იმ დღეებით, ანუ ეს შეიძლება გაგრძელდეს უსასრულოდ და საუკუნოვანი შუღლი და ზიზღი შეიძლება გამოიწვიოს. არსებობს ასეთი ეროვნული ტრავმები, ანუ ეს ორმხრივი ტრავმა. აი მაგალითად PTSD-ზე მინდა ორი სიტყვით გითხრათ, პოსტტრაუმატული სტრესული აშლილობა, რომელიც ძალიან ხშირია ყოფილ მებრძოლებში, ადამიანები, რომლებმაც ომი გამოიარეს, შესაძლოა უშუალოდ ომის პროცესში შესაძლოა როგორც სამხედროები არც იყვნენ ჩართულები, მაგრამ უბრალოდ მოსახლეობაც კი, რომლებიც უბრალოდ მაგალითად დევნილებად იქცნენ და ასე შემდეგ, უბრალოდ ნახეს რაღაცეები, შეესწრნენ ამ პერიოდში იყვნენ ცოცხლები, უვითარდებათ პოსტტრაუმატული სტრესული აშლილობა, ხშირ შემთხვევაში არა იმის გამო, რაც მათ გაუკეთეს, მაგალითად აწამეს, მაგალითად სხვადასხვა ტიპის დაზიანებები მიაყენეს, მაგალითად სახლი დაკარგეს, არა იმის გამო უყალიბდებათ ეს პოსტტრაუმატული სტრესული აშლილობა, რაც მათ თავად გააკეთეს ამ საშინელ მდგომარეობაში და სოციალურ ფსიქოლოგიაში არაერთია ასეთი შემთხვევა, როდესაც რაზე ადამიანი წამსვლელი, როდესაც გარემო პირობები ამას უფიცქებს, ზოგში იღვიძებს ეს სადისტური მიდრეკილებები, ოკეი, მაგრამ უმეტესი ადამიანის შემთხვევაში უბრალოდ თავს ვერ ახერხებს, რომ წინააღმდეგობა გაუწიოს იმ რაღაცა დატრიალებულ ქაოსს და ჯუჯუხეთურ მდგომარეობას და თვითონაც აი ამ სადიზმის მონაწილე ხდება. ასე რომ სულ ეს იყო ჩემი სათქმელი. მალე შინ აფხაზეთი საქართველოა.